გამარჯობათ, მეგობრებო, მოგესალმებით. აი ამ ლამაზი სტუდიიდან ჩვენ ვიმყოფებით სტუდია ობიექტივში. ძალიან დაგვეხმარნენ პატრიოტები, რომ გადაცემა წმინდა ილია მართლის გზით, თავის დროზე ეს გადაცემები, ჩვენი პროგრამა, ერთსაათიანი პროგრამა გადიოდა ქართულ ტივიზე, იყო ძალიან პატრიოტული სულისკვეთებით გაჟღენთილი გადაცემა და შემდგომში აი ესე განახლებული ფორმატით უკვე დღეს პირველი გამოსვლა ჩვენთან. წარმოგიდგენთ ჩვენ მეგობრებს ბატონი გიგა გუდაძე, რომელიც არის ჩვენი ბიზნეს ასოციაცია სოლიდარობის თავმჯდომარე, პიროვნება, რომელიც ბიზნესშია დაკავებული, მოღვაწეობს, ბატონი ვაჟა ბაკაშვილი, პედაგოგთა ასოციაცია, განათლება და ზნეობა და ჩვენ წლების განმავლობაში ასევე ეს სამი მეგობარი ვამუშავებთ საზოგადოება მამულიშვილებს, აი ესე გვიცნობენ ჩვენი პატრიოტები, კონსერვატული ფრთა. ვხვდებით ბევრ ქართულ არასამთავრობოებს, ქართულ პარტიებს, იმ პარტიებს, რომლებიც აი კონსერვატულ ფლანგზე მოღვაწეობენ და ვეხიდებით ერთმანეთს, ესე იგი, აი ამ სამი სანგრიდან საზოგადოება არარეგისტრირებული ქართული არასამთავრობო მამულიშვილები, ბიზნეს ასოციაცია სოლიდარობა და პედაგოგთა ასოციაცია განათლება და ზნეობა და აი ეს სამი ქართული არასამთავრობო მოგეხსენება ჩვენ შევქმნით იმ ტკივილიდან გამომდინარე, რომ ერთს ამ თემებში ძალიან უჭირს ბიზნესის კუთხით, უჭირს საზოგადოებრივი კუთხით, ძალიან ბევრი თემა არის შესაშველებელი. პედაგოგთა ასოციაცია კიდევ იბრძვის იმ ფრონტზე, რომ ესე იგი განათლების სისტემა, რომელიც ძალიან ბევრ თემებს ესე იგი მოიცავს და ხელშესაშველებელია და თითქმის ჩამოშლის დონეზე არის მიყვანილი, იქაც ძალიან ბევრი საქმეა ეროვნული საკეთებელი და მოგეხსენებათ, ესე იგი ჩვენი პროფესიები გვაქვს, ბატონი ვაჟა პედაგოგი არის, ბატონი გიგა მშენებელია, ბიზნესის კუთხით მუშაობს, მე ფარმაცევტი ვარ და ჩვენ ქართველი, ასე ვთქვათ, მამულიშვილები, ოჯახებიც გვყავს, ისევე როგორც თქვენ, ჩემო ლამაზო მაყურებლებო, მაგრამ პროფესიებიც გვაქვს და ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად, ესე იგი, საქართველოს ტკივილებს გამოეხმაუროთ, როგორც ერთი ჩვეულებრივი მოქალაქე. აი ამ გადაცემაში მერე ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს გადაცემა წმინდა ილია მართლის გზით, ისევ აი ამ სათაურით თუ იქნება ძალიან კარგია, თუ დაგვთვავენ ამის ნებას ჩვენი ობიექტივის ხელმძღვანელობა. წმინდა ილია მართალი თქვენ იცით, ერთ დროს ქართველებისგან დაწუნებული, დღეს ეს გზა მართლისა, სარწმუნოებისა და გზა ენისა და მამულისა და სარწმუნოების სამსახურისა დღესაც აქტუალურია და დღესაც ესე იგი შესახედებელია. უნდა გავიაროთ ყველა ამ გზაზე და ჩვენმა დიდმა ერის დამფუძნებელმა მამებმა აი ეს სამი პოსტულატი რომ მოგვაწოდეს, ეს მარადიული პოსტულატებია და ყოველ ეპოქაში ყოველთვის აქტუალური იქნება არა მარტო წარსულში იყო აქტუალური მამულის ენისა და სარწმუნოების მსახურება, არამედ დღესაც ძალიან აქტუალურია. თქვენ ხედავთ ამას, რა ხდება ჩვენ თავს, რამხელა პრობლემებს ვეჯახებით მამანთა და მამანთა თუ ჩვენი ვთქვათ გულუბრყვილობისა და რაღაცნაირად შეცდომების გამო და მომავალშიც ეს პრობლემები სულ იქნება, იმიტომ რომ მსოფლიო ზღვაი აღძრულ არს დანთქმითა მით ძლიერითა, ხო, გავიხსენოთ ჩვენი წინაპრების ეს აი ამ ატორტმანებულ მსოფლიო ზღვაში ცურავს ეს პატარა ნავი, საქართველოს პატარა ნავი, სადაც ჩვენ ყველანი ვართ იქ, როგორც პოზიცია, ისე ოპოზიცია, ხალხი, მთავრობა, სხვადასხვა ჯურის მთავრობები, სხვადასხვა განწყობისა და შეხედულებების ადამიანები და ესე იგი ამ ნავში რომ ვართ, ყველამ ესე იგი უნდა გავიაზროთ, რომ ამ ნავის რყევა არ შეიძლება, უნდა ვიყოთ ერთმანეთისადმი სიყვარულით განწყობილი და სამშობლოსაც ასევე სიყვარულით და თავდადებით უნდა ვემსახუროთ და ჩვენი უწმინდესიც, აი ბატონო ვაჟა, დამეთანხმებით თქვენ, რომ სულ ამას ამბობთ, რომ სიყვარულით აკეთეთ საქმე. არა ქიშპით, არა თქვათ რაღაცა მედიდურობით და. მე ვარ კარგი და სხვა არის ცუდი, არა ამ კუთხით, არამედ სიყვარულით ერთმანეთის მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ ქართველები და არაქართველებიც ყველა, ვინც ვართ საქართველოში ვცხოვრობთ, ვართ ერთი ოჯახის წევრები. ერთ პატარა ქვეყანაში, ციცქნა ქვეყანაში ვცხოვრობთ, სულ 3 მილიონიც არა ვართ უკვე და შეიძლება 2 მილიონი ნახევარიც ვართ. ყოველ შემთხვევაში თქვენ კარგად იცით, რომ ეს სტატისტიკური მონაცემები ხანგასაიდუმლოებულია, ხანდამალულია, იმიტომ რომ ნამეტანი თავზარი არ დაგვეცეს აი ამ ესე იგი ციფრებიდან გამომდინარე. ძალიან ცოტანი ვართ, ასე ვთქვათ, ჩინეთის ერთი პატარა სოფელი, ან პატარა დასახლება ვართ, ასე ვთქვათ და იმდენად ცოტანი ვართ და საჭიროა, ესე იგი, ქვეყნის სიყვარულით შენება. ამაში ალბათ თქვენც მეთანხმებით. დღევანდელი თემა მე მინდა რამოდენიმე თემას შევეხო, პირველ რიგში იმას, რომ აი ეს მასტურიზმი რას უკეთებს ქვეყანას. YouTube-ი მოგეხსენებათ ყველას გაქვთ და ყველა შედიხართ, სხვადასხვა ენაზე ბევრი ინფორმაცია დღეს დადებული, სხვადასხვა ქვეყნებში რა გამოიწვია ამ მოზღვევებულმა მასტურიზმმა, ანარქიულად შემოსულმა ხალხმა. მართალია, ერთი შეხედვით თითქოს თანხები შემოდის ქვეყანაში, მაგრამ შეხედეთ რა ხდება საბერძნეთში, შეხედეთ რა ხდება პორტუგალიაში, ესპანეთში და სხვა პატარა ქვეყნებში, დიდ თუ პატარა ქვეყნებში, აი ესეთი საგანგაშო ვითარება, ისინიც ამბობენ, YouTube-ზე ძალიან ბევრი დებს ამის შესახებ იქაური ექსპერტები, რომ ხდება საშინელი გაძვირება, პირველი რაც ხდება, საშინელი გაძვირება, გაძვირება ყველა სფეროში, განსაკუთრებით საბინაო პრობლემები იჩენს თავს, პრაქტიკულად ახალგაზრდებისთვის, მკვიდრი ახალგაზრდებისთვის ვერ ხვდება ესე იგი ბინის ქირა მიუწვდომელი ხდება, ახალგაზრდები ვერ ოჯახდებიან, სამუშაო ადგილები იკავებენ უცხო, ესე იგი ეს ემიგრანტები და უცხო ტურისტები, შემოსული მოსახლეობა და პრაქტიკულად მკვიდრი ახალგაზრდობა განიდევნება ქვეყნიდან და ისინი იძულებულნი არიან დატოვონ პორტუგალია, დატოვონ ესპანეთი, იგივე იტალიის მოსახლეობაც თითქმის გახიზნულია ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და ამერიკაში, ავსტრალიაში მიდიან და პრაქტიკულად ბურთი და მოედანი რჩებათ ემიგრანტებს და მოზღვევებულ ტურისტებს. ესენი არიან, ვთქვათ, იგივე ინდუსები, პაკისტანი, იგივე სპარსელები და აი ესეთი კატეგორიის ხალხი იღებს აი ამ ბურთ და მოედანს და თქვენ თუ წარმოიდგენთ, ეს ჩვენთვისაც ზამტკივნეულია, იმიტომ რომ იგივე პროცესები მეორდება ჩვენთან. ესე იგი, მასტურიზმი და პლუს, ესე იგი, ანარქიული მშენებლობა. დეველოპერები აშენებენ ძალიან ბევრ ბინებს, ეს შეიძლება მისასალმებელია, მაგრამ შემდგომში ხდება ამ ბინებში, რა თქმა უნდა, ადგილობრივი მოსახლეობას არ გააჩნია ეს თანხები, რომ ეს ბინები შეავსოს, დაიკავოს, იყიდოს ბოლომდე და უამრავი თავისუფალი ბინა იყიდება უცხოელ მოქალაქეებზე, გინდა ჩამოსულზე და გინდა გადამთიელ უცხოეთში მაცხოვრებელ მოქალაქეებზე და საბოლოო ჯამში დემოგრაფიული სურათი მკვეთრად იცვლება. და ეს ზარები მარტო ვთქვათ, აი ამ განვითარებულ ქვეყნებში კი არ არის შემოსაკრავი, ჩვენთანაც შემოსაკრავია. იგივე ხდება ლიტვია, ლატვია, ესტონეთში, იგივე ხდება რუმინეთში, იგივე ხდება ბულგარეთში, პრაქტიკულად ცარიელდება ეს ქვეყნები პირველ რიგში ახალგაზრდობისგან და შემოდის, ესე იგი, ტურიზმის სახით თუ ემიგრანტების სახით, თუ ტოლვილების სახით, ესე იგი, უცხო თესლი და შემდეგ მრავლდება და იკავებს აი ამ საცხოვრის სივრცეებს. აი ბატონო გიგა, თქვენთან მაქვს ესე იგი, აი ამ პრობლემას როგორ უყურებთ თქვენ როგორც მოქალაქე და რამდენიად არის ეს დიდი გულის ტკივილი თქვენი, მინდა რომ გააცნოთ მოსახლეობას. გამარჯობათ მეგობრებო. პირველ რიგში დიდი მადლობა ობიექტივის სტუდიას, რომ ჩვენ ჩვეულებრივ მოქალაქეებს მოგვეცა იმის საშუალება, რომ ჩვენი აზრი გამოგვეთქვა იმ საკითხებზე, რომელიც საჭირბოლოდ არის როგორც ჩვენი ქვეყნისთვის, ისე ყველა მოქალაქისთვის. ეხლა ბატონ გიორგიმ კითხვა დამისვა. ნუ ეს კითხვა პრინციპში მან კარგად განმარტა და მეც ცოტას დავამატებ. ნუ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ყველაფერი ხდება საქართველოში ქაოტურად. ცუდი არის ის, რომ ჩვენთან საერთოდ ეგრე იყო მიღებული, რომ ვიღაცა რაღაცა ბიზნესს რო დაიწყებდა, ეს იყო მე 90-იანი წლებიდან მახსოვს კარგად, იმიტომ რომ ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში ვარ დაბადებული და პრინციპში არც წავსულვარ არცად. ვიღაცა რო რაღაცის კეთებას დაიწყებდა, იყო რაღაცეების ჩამოტანა მაგალითად და ბიზნესი რო ამით ცოტათი წამოიწევდა, ვიღაცა რო რაღაცა მოგებას ნახულობდა, მერე ყველა იწყებდა ხოლმე ამ ბიზნესის განვითარებას და ბოლოს ეს ბიზნესი ვარდებოდა, ან ხდებოდა ისე, რომ ყველა ადამიანი მოგებას ვერ ნახულობდა. მერე ზოგი კოტრდებოდა, ზოგი პრობლემას შეექმნებოდა და ძალიან ცუდ დღეში ვარდებოდნენ. დღეს ზუსტად სამშენებლო ბიზნესიც ესეა. მიდის მშენებლობა. მშენებლობა მიდის არა მოქალაქეებისთვის, არამედ მიდის მშენებლობა, იმიტომ რომ არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტი არის, რომ იმდენი სახლი, რამდენიც საქართველოში შენდება, ქართულ მოსახლეობას და ძირძველ მოსახლეობისთვის განკუთვნილი არ არის, იმიტომ რომ ვერც იყიდიან და არც არის საშუალება ყიდვისაც და არც არის საჭირო ამდენი ბინის აშენება, იმიტომ რომ მოსახლეობა არა ვართ იმდენი, რომ მარტო თბილისში აი ამდენი ბინა აშენდეს. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ თბილისი არის რეგიონებიდან შევსებული და სოფლები მაგალითად დაცარიელებულია და იმის მაგივრად, რომ სოფელი განვითარდეს, იმის მაგივრად, რომ ის ადამიანები, რომლებიც ბევრად უფრო მეტ მოგებას სოფელში ნახავენ, თუ ჩვენ სოფლის განვითარება დავიწყეთ, რომელიც შეეშველება როგორც ეკონომიურად ჩვენს ქვეყანას, როგორც შეეშველება ასევე იმ სოფლის პროდუქტებს, რომელიც ჩვენთან მართლა ბევრად უკეთესი მოდის და ბევრად უფრო ეკონომიური არის იმ პროდუქტებთან შემოტანის, იმ პროდუქტებთან შედარებით, რომელიც შემოგვაქვს, ბევრად უკეთესი ხარისხისაც არის, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენთან ამან ვერაფერი შედეგი ვერ გამოიღო და ჩვენთან მიდის ქაოტურად ჩამოსახლება თბილისში, იმიტომ რომ სამუშაო ადგილები მხოლოდ თბილისში არის, მხოლოდ ბათუმში არის, მხოლოდ დიდ ქალაქებში არის და ეს ჩვენი ქვეყანა და ეს ჩვენი საქართველო გახდა ერთი თავკომბალა. ეხლა რაიონში ვიყავი ზუსტად ორი დღის უკან და ღამე რო გამოვივლი ხოლმე სოფლებში, ნუ არ ვიცი, არის მკვდარი ქალაქები, არის მკვდარი სოფლები, ჩამქრალი არის ყველგან სინათლე. და ზუსტად ამაზეა ლაპარაკი, რომ ქართველი ხალხი საქართველოდან მიდის. იცლება ის ახალგაზრდობა მიდის, რომელმაც ჩვენი მომავალი და თავიანთი მომავალი უნდა შექმნან და ეს თავიანთი მომავალი და ჩვენი მომავალი არის ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საქართველო. თუ ისინი წავლენ თავისთავად, ვიღაცა ადგება და შემოვა და იმათ ადგილს დაიკავებს, რომელიც დღეს ხდება. მაგრამ ხდება ყველაზე ცუდი ის არის, რომ ხდება, არ ვიცი, სახელმწიფოს ხელშეწყობით. იმიტომ რომ ყველაფერი ქაოტური არის ჩვენთან და ძალიან ბევრი რაოდენობის ისეთი ადამიანები შემოდიან თვითონ ილაპარაკა აგერ ჩვენმა შინაგან საქმეთა მინისტრმა და თქვა, რომ თურმე 25,000 არალეგალი არის შემოსულიო. ნუ 25,000 მე მგონია რომ არის ძალიან პატარა ციფრი და ეს ბევრად უფრო უნდა გაიზარდოს, რამოდენიმეჯერ უნდა გადამრავლდეს, იმიტომ რომ ყველა ჩვენთაგანმა ვიცით ქალაქში რომ გავდივართ, განსაკუთრებით საღამოთი, ქართულ სახეს ვეღარ დაინახა. ძალიან ბევრი უცხოელი არის საქართველოში შემოსული. მე ამათთან პრეტენზია კი არა მაქვს, იმიტომ რომ ჩვენი ბრალი არის ეს, იმიტომ რომ კანონმდებლობა არის მიღებული ისეთი, რომ იმათ უფლება აქვთ, რომ შემოვიდნენ. ზუსტად ესეთი ლიბერალური კანონმდებლობა არის, რომ იმათ შეუძლიათ შემოვიდნენ, შეუძლიათ აქ იცხოვრონ, შეუძლიათ აქ სამუშაო დაიწყონ და ჩვენ ამის უფლებას ვაძლევთ. და რატომ ვაძლევთ? ჩვენი შვილების ხარჯზე. ხო, მე ამას უბრალოდ ვერ ხვდები. რატო უნდა მივცეთ მაგალითად აგერ ეხლა უბრალოდ რაღაცა არის ხო ყველაზე მარტივი სამუშაო, მარტივს რატო ვეძახი მე? იმიტომ ვეძახი, რომ ყველაზე გავრცელებული არის უბრალოდ აგერ ეს მიმტანები რომ არიან, გლოვო არის კიდე სხვადასხვა ფირმები არის, იქ თითქმის 50% უკვე ქართველები ჩაანაცვლა უცხოელებმა. ვიღაცეები იტყვიან, რომ იცით რა ეს არის სტუდენტები, რომლებიც თავიანთ, მაგრამ რო უკვირდები მე და რომ ვნახულობ, ხო, იქ არავინ არ არის თითქმის სტუდენტი. შეიძლება ერთი-ორი იყოს სტუდენტი, რომელიც კიდეც სწავლობს, კიდეც მუშაობს, ერთ-ორ კაპიკს აკეთებს და მერე რო დაამთავრებს სწავლას, მერე შეიძლება წავიდეს აქედან. აქ ძირითადად არის ის არალეგალი ხალხი, ის პაკისტანელები, ის ინდოელები, რომლებიც დაახლოებით 30-40 წელს არიან გადაცილებულები და მუშაობენ ჩვეულებრივად, აკეთებენ იმას, რისი უფლებაც ჩვენ ქართველებმა მივეცით. მივეცით ჩვენი კანონმდებლობით, მივეცით ჩვენი. ის შესაძლებლობა, რომ ისინი ნელა-ნელა დამკვიდრდნენ საქართველოში და დემოგრაფიულად ძალიან ახლო მომავალში თუ ესე გაგრძელდა, საქართველოში ჩვენ უმცირესობაში აღმოვჩნდებით ქართველები. ამიტომ ამას უნდა ერთობლივი ყურადღების მიქცევა, როგორც ჩვენი მხრიდან, ჩვეულებრივი მოქალაქეებისგან, ისე მთავრობის მხრიდან, მაგრამ მთავრობაზე ჩვენ თუ რანაირად ზეწოლა არ მოვახდინეთ, ესეთი რაღაცა არ შეიცვლება, იმიტომ რომ აგერ ვხედავთ, რომ პირიქით ხდება ის, რომ რაღაცეები არის დაანონსებული, რაღაც ქალაქების აშენებაზე არის ლაპარაკი, რომელიც თურმე უნდა აშენონ უცხოელებმა, ამაზე ბატონი გიორგი კიდე გვეტყვის. უბრალოდ მე ერთი რაღაცის თქმა მინდა, რომ პირველ რიგში არის აუცილებელი, რომ დაიგეგმოს ყველაფერი. განვითარების გეგმა უნდა დაიდოს, უნდა საქართველოს განვითარების გეგმა, უნდა თბილისის განვითარების გეგმა. ბინადშენობრუნება საზოგადოდ აბა რა, აუცილებლად, კვოტირებული უნდა იყოს, კვოტირებული. ტურისტების შემოსვლა, ვიღაცა იტყვის, რომ იცი რა, კარგია, ბევრი ტურისტი შემოდის. კარგია, რაზეა ლაპარაკი. მაგრამ ტურისტი რო შემოდის ბევრი, ჩვენ როცა მთელი პროდუქტები, რომელიც კი სოფლის მეურნეობის პროდუქტები არის, დაწყებული პამიდრიდან, კიტრიდან, ყველიდან, ყველაფერი, ჩვენთან არაფერი ეს არ მოდის, ეს ყველაფერი ჩვენ შემოგვაქვს. ეს იწვევს ძალიან გაძვირებას. რაც უფრო მეტი ტურისტი შემოვა საქართველოში, მით უფრო მეტად გაძვირდება პროდუქტი, იმიტომ რომ ჩვენ პროდუქტს არ ვაწარმოებთ. ჩვენ მომართულები არა ვართ იმისთვის, რომ ჩვენ პროდუქტები ვაწარმოოთ. ჩვენ შემოგვაქვს ეს პროდუქტი, პროდუქტის ბევრი ტურისტის შემოსვლა იწვევს პროდუქტის დეფიციტს და პროდუქტის დეფიციტი იწვევს აი ესე კატასტროფულად გაძვირებას ყველაფრისას. წარმოუდგენელი ფასებია ეხლა ყველამ ჩვენთაგანმა, ვიცით უკვე დავდივართ მაღაზიებში, ბაზრებში, რა ვიცი, აფთიაქებში, წამლებზე არ ვლაპარაკობ და კატასტროფული სიტუაციაა, ყოველდღიურად იზრდება ფასი. აი ამას უნდა მიხედვა ეს თუ აი ბატონ გიგა, თქვენც შეატყობთ ალბათ, რომ ჩვენი ქართველი ახალგაზრდობა რეგიონებიდან უკვე ვეღარ ჩამოდის და ვეღარ ქირაობს ბინებს. სტუდენტები თვითონ იძულებული არიან სწავლაზე უარი თქვან, ზოგი მეორე, მესამე კურსზე სწავლობდა და უკვე ვეღარ შეძლო ბინის ქირაობა თბილისში, ზოგმა ქუთაისში ვერ იქირა, იმიტომ ძალიან გაძირდა ყველგან. ეს ემიგრანტები, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში ვიტყვი, უცხოეთიდან მოზღვავებული ტურისტ ემიგრანტები უკვე იმდენი არიან, რომ მოვედნენ ამ ქუთაის, თბილის, ბათუმს და ისე გაძვირდა ფასები, რომ უბრალოდ ჩვენი ადგილობრივი მკვიდრი ახალგაზრდობა ვეღარც სამუშაოს შოულობს და პლუს ვეღარც ბინას ქირაობს, რომ სწავლა გააგრძელოს. თავისთავად ეს ყველაფერმა გამოიწვია ზუსტად ამ ქაოტურმა შემოდინებამ ამ უცხოელი მიგრანტების არის თუ ემიგრანტების არის თუ ვტორვილების, რომლებიც შემოდიან და ანაცვლებენ ქართველებს და ყველაზე ცუდი კიდე რა არის, რომ აგერ ეხლა ბატონი ვაჟა ამაზე ილაპარაკებს. ის ჩვენი სტუდენტები აგერ თქვენ რო ბრძანეთ 2-3 წელი რო სწავლობენ და მერე ვეღარ იხდიან. აღარ არის საერთოდ ყველა ადგილას, სადაც კი იყო საერთო საცხოვრებელი უნივერსიტეტის, გპ-ის საერთო საცხოვრებელი, ძველად გპ-ის ვეძახდით, სხვადასხვა საერთო საცხოვრებლები. იმათ მაგივრად კორპუსები ჩადგა, ეგ საბურთალოზე სამედიცინო ინსტიტუტთან ყველამ კარგად იცით, ეხლა მე მანდ ცხოვრობ და ვიცი უბრალოდ. 2-3 დიდი კორპუსი იდგა, საერთო საცხოვრებელი იყო, რომელიც აიღეს და ჩაანაცვლა ეს საერთო საცხოვრებელმა რაღაც მაღალსართულიან სახლებმა, რომელშიც ვერც ვერავინ ვერ იქირავებს ბინას და სტუდენტიც არის დარჩენილი სწავლის გარეშე. ამიტომ ბევრი სტუდენტი იძულებული არის, რომ წავიდეს საქართველოდან და ამ დროს სტუდენტური სამუშაოებიც აღარ დარჩა. ადრე თქვათ იგივე იმ გლოვოზზე და ვოლტზე რო შეეძლო სტუდენტს მუშაობა იმ მოტოციკლზე ანაცვლებენ ისინი. სულ არიან პაკისტანელების ხელში ყოფილი. ხო, იმიტომ რომ პაკისტანელისთვის ძალიან უფრო ნაკლები გადასახადია ჩვენებისთვის ბევრი, ეს ყველამ კარგად იცით უკვე და ეს ყველანაირად ამას უნდა კომплექსურად მიხედვა, ესე უცებ სამთავრობო დონეზე, აუცილებელია, თორე ესე თუ გაგრძელდა ჩვენ კატასტროფის წინაშე ვდგებით უკვე და ვდგავართ კიდეც რა. ამიტომ მე ეს მინდოდა მეთქვა. კარგით. ბატონო ვაჟა, აუცილებლად თქვენ აი განათლების სისტემაში ჩვენ ახალგაზრდობას ნამდვილად ყოველდღიურად ხვდებით. იცით ეს პრობლემები, რაც მე გავაჟღერე, აი რა სიტყვით კიდევ თქვენ რას დაუმატებთ ის, რაც კიდე არ გვითქვი ალბათ და როგორ აფასებთ ვითარებას? მეც თქვენსავით მივესალმები მაყურებელს, დიდ მადლობას მოვახსენებ ობიექტივის ხელმძღვანელობას, რომ მოგვეცა საშუალება ჩვენი. გაცნობიერებული გულის ტკივილი კვლავ ვაუწყობთ საზოგადოებას და თუ რაიმე მნიშვნელობას ისინი დაინახავენ, გაიზიარებენ ან თავიანთ დამოკიდებულებას ჩამოაყალიბებენ. რაც შეეხება აი იმ პრობლემებს, რაც თქვენ ბრძანეთ, ეს გაცხოველებული ტურიზმი იქნება, ბინადშენებლობა, დაუსაქმებლობა. მე თქვენის ნებართვით ცოტა უფრო ღრმად წავიდოდი და ვიტყოდი, რომ ჩვენ ფაქტიურად სახელმწიფო მშენებლობის გეგმა არ გაგვაჩნია და ამ სახელმწიფო მშენებლობის გეგმაში ძირითადი როლი ალბათ იდეოლოგიას უნდა ეკავოს. ახლა მე რაკი კონტაქტი მაქვს წლების ათეული წლებია ახალგაზრდობასთან. ვიტყოდი კომუნისტების პერიოდში უფრო ეროვნული და ამაღლებული ფასეულობების ბავშვები იყვნენ ვიდრე სამწუხაროდ დღეს. კი, დღეს უნიჭიერესი ახალგაზრდობა მოდის, მე ვიტყოდი რომ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს პესიმიზმი, მაგრამ როდესაც დაინახავს ამ ბავშვებს და მათთან კავშირი ექნება ყოველდღიური თუ არა, მაინც რაღაც ეპიზოდური დაინახავს, რომ ქართული გენი ისევ ცოცხალია, ქართული გენი ისევ ძლიერია და მას შეუძლია თუ სათანადო დამოკიდებულება იქნება უფროსი თაობისადმი, მან ისევ გაიბრწყინოს და თავისი ადგილი დაიკავოს არა მარტო სამხრეთ კავკასიაში, არამედ უფრო დიდ მსოფლიო სივრცეში. მე ვიტყოდი, აი იდეოლოგიას რატომ მოგახსენებთ, რომ ბავშვებს ფასეულობები საიდან უნდა ქონდეთ და რა ფასეულობები უნდა ქონდეთ. ჩვენ ახლა ისეთ თაობაში ვიყავით და გავიზარდეთ, ჩამოვყალიბდით, მივიღეთ განათლება, რომ ეროვნული ფასეულობა სამივე ჩვენთაგანმა აღზრდისა და ცხოვრების პირობებიდან გამომდინარე ბუნებრივად მივიღეთ. მაგრამ ამ ბავშვებს, რომლებსაც ისეთი განათლების სისტემა მოუწყვეს ბატონ ზვიად გამსახურდიას მოკვლის მერე, რომ ვერ გაიგეს, რომ სამშობლო რა არის, ეროვნული ფასეულობა რა არის, რა დამოკიდებულება უნდა ქონდეთ მათ ეკლესიისადმი, უფლისადმი, სარწმუნოებისადმი, ოჯახისადმი და საერთოდ კაცობრიობისადმიც. ესე იგი, ჩვენ ვიყავით სოციალისტური აზროვნების წარმოუდგენლები, რომლებიც გარკვეულად მაღალი ზნეობის საღრდენებზე იდგა, რაც არ უნდა ვაკრიტიკოთ ჩვენ საბჭოთა კავშირი და სოციალისტური ბანაკი, თავისთავად იქ მაინც მოცემული შეიძლება ძალიან გაერყვნა, შეიძლება ძალიან ბევრი ცოდვაც ქონდა, მაგრამ ის ყველაფერი თეორიულადაც და პრაქტიკულადაც იდგა მაღალ ზნეობრივ საღრდენებზე. თუ შევხედავთ თუნდაც დღევანდელ ცხოვრებას, რომ მთელი ჩვენი პოსტსაბჭოთა სივრცის ქონება აქვს ვთქვათ დაახლოებით 3%, ხოლო დარჩენი ხალხი ვართ პროლეტარები, არაფრის მქონეები და მთელი საწარმო საშუალება თუ ფინანსები იმ 3%-ს გააჩნია. ესე იგი მთელი ცხოვრება ჩვენ ბავშვები როდესაც მეკითხებიან, იმისთვის იბრძოლეთ, რომ აი ესე ყოფილიყო ვთქვათ ის 3% მოსახლეობის, მათ ჩაეგდოთ ყველაფერი ხელში და ჩვენ ესე ყოფილიყავით ყოველგვარი პერსპექტივის გარეშე. არაფრის მქონებლები და რაც გაგვაჩნდა, ან ჩვენ მშობლებს გააჩნდა, ყველაფერი წაგვართვეს. ნუ აი ეს მივიღეთ იმ იდეოლოგიიდან, რომელიც ჩვენთან გამეფებულია და არა მარტო ჩვენთან, მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში გამეფებულია, 30 წელზე მეტია. და აი ფაქტიურად გაურკვეველ სიტუაციაში ვართ. არა მარტო ჩვენ, თუ დავაკვირდებით აზერბაიჯანის ცხოვრებას, ჩვენს მეზობელ სომხეთის ცხოვრებას და შუა აზიის ცხოვრებასაც, იქაც იგივე სიტუაცია, ხომ არიან ოლიგარქები, ეს ოლიგარქები მართავენ ქვეყნებს, ზოგი თავი უკვე მარადიულ პრეზიდენტად გამოაცხადა და მემკვიდრეობით გადადიან ისინი. ამიტომ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ რამეზე. მე გთავაზობთ იმ გულის ტკივილიდან გამომდინარე, რასაც ბავშვები გამოხატავენ, რომ არავის საქართველოში გაჩერება აღარ უნდა ამ უუფლებო და უპერსპექტივო ქვეყანაში. პირდაპირ გეუბნებიან, რომ აი დავამთავრე მე სკოლა, დავამთავრე უმაღლესი, რა გავაკეთო? მთელი ჩემი ცხოვრება უნდა ვიყო რომელიღაც მაღაზიის გამყიდველი, მენეჯერი და შენ მივაღწიე მენეჯერობას. დანარჩენი ყველაფერი არის გაყიდული. დარჩენი პერსპექტივა რეალურად არ არსებობს. ანუ ბავშვები ძალიან განიცდიან იმ უსამართლო საზოგადოებრივ პოლიტიკურ წყობას, რომელიც ჩამოყალიბდა არა მარტო საქართველოში, არამედ ჩამოყალიბდა მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში. ჩვენ დაუბრუნდით ველურ კაპიტალიზმს, ვცხოვრობთ ამ ველურ კაპიტალიზმის პირობებში და მე მგონი მართლმადიდებელ საქართველოს, რომელსაც 2000 წელზე მეტი ისტორია აქვს, ეს არ ეკადრება. და თუ გავიხსენებთ ერეკლე მეორეს, რომელსაც ხშირად აუგად მოიხსენებენ ხოლმე, მივხვდებით რაოდენ ძვირფასი ნაბიჯი გადადგა მან და დაგვანახა სამომავლოდ, რომ არაისლამური სამყარო, ჩვენ შევარდისყოფას არ ვაყენებთ, მაგრამ მიგვაჩნია, რომ არა მარტო საქართველოს და ქრისტიანული ქვეყნების მომავალი ეს არის სიყვარული ან მართლმადიდებლობა და არა მარტო ჩვენთვის, არამედ მსოფლიოს მომავალიც თუ ჩვენ გვინდა რომ იყოს სიყვარული და თანასწორობა, ძმობა, ერთობა და ეს არის მართლმადიდებლობა და არა ისლამი. აი ეს ერეკლე მეორემ დაგვანახა, რომ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ქრისტიანული პრინციპებით. მაგრამ სად არის ეს ქრისტიანული პრინციპები, მითხარით? ეს ქრისტიანული პრინციპები უნდა იყოს, რა თქმა უნდა, სულიერებაში, უნდა იყოს განათლებაში, უნდა იყოს პოლიტიკურ ცხოვრებაში, სამართლებრივ ცხოვრებაში, ეკონომიურ ცხოვრებაში. ნუ ბავშვებიდან გამომდინარე ისე გულაცრუებულები არიან, რომ მათ მე ვერ ვამშვიდებ და ალბათ კოლეგებსაც თუ გადავხედავთ, ყველა ხვდება, რომ არის მხოლოდ და მხოლოდ ლიბერალური ფასეულობები, რომლებიც შემოაქვთ ბავშვთა აზროვნებაში, ეს წლები ებრძვიან ეკლესიას, ებრძვიან სიწმინდეს, ებრძვიან ოჯახს, ჩემზე კარგად მოგეხსენებათ ყველას და ჩვენ მივიღეთ ზნეობრივი საქართველოდან, მივიღეთ ფაქტიურად უკვე უზნეობის გზაზე დამდგარი საქართველო, უსამართლობის გზაზე დამდგარი საქართველოს ცხოვრების მონახაზები, რომელსაც ვერ გავაჩერებთ იდეოლოგიის გარეშე. აი ბატონო ვაჟა, აი უსამართლობის გზაზე დამდგარი საქართველოდან გამომდინარე, აი დღეს რაც ხდება, ესე იგი დეველოპერი, სიმდიდრეს დახარბებული ქართველი ბიზნესმენი, რომელიც აშენებს კორპუსებს, ერთს კი არა, 100 და 200. და ესე იგი მისთვის მნიშვნელობა არ აქვს იმ კორპუსებში შევა ქართველი თუ უცხოელი. რა თქმა უნდა, ქართველს ამის თანხები არ აქვს და ცოტანიც არ და ამდენი ფული სად არის, რო ვთქვათ, მაქსიმალურად გადაივსოს ეს ბაზარი და შეივსოს და გაიყიდოს ქართველებზე, ნეტა აი ასე იყოს, მაგრამ არ ხდება სამწუხაროდ, ერთეულები უკვე ყიდულობენ და 99% ამ ბინებს იძენს გადამთიელი. განსაკუთრებით მოძალებულია დღეს სპარსეთი, თურქეთი, პაკისტანი, ინდოეთი, ისეთი ქვეყნები, რომელთა მოსახლეობის ასიმილაცია არ შეგვიძლია ჩვენ. ესე იგი, იყიდეს ბინები, ჩამოვიდნენ და ცხოვრობენ, ხო? ჩამოყავთ თავის ნათესავები. მოგეხსენებათ, ერთ ბინაში ერთი კი არ ცხოვრობს დედა და მამაშვილები. ჩამოყავთ ნათესავები და შეიძლება ერთ ბინაში 50 კაცი ცხოვრობდეს, მერე პარალელურად მუშაობდეს. ეს იცით ხო, ეს ინდური, ესე იგი, ხრიკები, რომ ჰამაკები რო აქვთ ბინებში გაბმული და ერთ ოთახში რო 50 კაცი ცხოვრობს, ამ ჰამაკებში ძინავთ და რა შვებიან, რას აკეთებენ და გინდა ჩინელები აიღოთ, ვთქვათ, ეს დემოგრაფიული საშიშროება. ჩვენი ქართული ბიზნესი რო გვწირავს ჩვენ, აი ესეთ სტიქიურად განვითარებული ბიზნესი. აი რა იტყვით ამაზე, როგორც რიგითი მოქალაქე, როგორც პედაგოგი? რა გეშველება სანამდე მიგვიყვანს სტიქიური ბინადმშენებლობა და სტიქიური პარალელურად მეორე ჭირი სტიქიური ტურიზმი. აი რა იტყვით თქვენ როგორც კი მოგახსენებთ. ეხლა მე გაგახსენებთ ერთი ძალიან გულსაკლავი ფაქტი იყო ილია ჭავჭავაძესთან მივიდნენ და მოახსენეს, რომ არის ერთ-ერთი ასეთი მკითხავი, სომეხი მკითხავი, რომელიც ძალიან ცუდ პერსპექტივას უქადაგებს ჩვენს მომავალსო. და ილია ჭავჭავაძეს თხოვეს, რომ იქნებ აი შენც მოусმინო და რამე ღონისძიებები მივიღოთ. მოგეხსენებათ ილიას როლი, თქვენ თვითონაც აღნიშნეთ, რაოდენ დიდია საქართველოს ცხოვრებაში. მართლაც მოუყვანეს ეს მკითხავი ილიას, ეს აღწერილია მის ერთ-ერთ ნაშრომში, მე კონკრეტულად ახლა არ მახსოვს, მაგრამ ნუ ვიცი, ილიას შემოქმედებას იცნობს, მისთვის ნაცნობი იქნება. და პირდაპირ განუცხადა მან ილიას, რომ აი ჩემი გამოცხადებებით და ხილვებითო მე-20 საუკუნეში საქართველო დემოგრაფიულად იქნება ბოლო ადგილას და გაგახსენებთ, რომ მე-19 საუკუნეში მთელ ამიერკავკასიაში ქართველობა იყო პირველ ადგილზე. ჯამში თანაც. აი იქ ეგრეთ წოდებული აზერები ვართ ახლა რო აცხადებენ ეს თურქული წარმოშობის ხალხი. თათრები, რომელსაც ქართველები ყოველთვის თათრებს ეძახდნენ და არა აზერბაიჯანელებს და მოგეხსენებათ, 1918 წლიდან თურქეთის მოთხოვნით დაერქვათ მათ აზერბაიჯანი, რათა ეს ხელოვნურად შექმნილი სახელმწიფო აზერბაიჯანი გამختارიყო სამართლებრივად უფრო გამართლებული თურქეთისა და მსოფლიოს თვალში. პირველ ადგილას იქნება სწორედ ეს აზერბაიჯანელები, მეორე ადგილას სომხები და ბოლო ადგილას ქართველები. ნუ ილიასზე ძალიან ცუდად იმოქმედა ამანო, წერდა მერე მისი ამ საუბრის შემსწრე ადამიანი და ძალიან დიდი გულის ტკივილით განაცხადაო რა დაგვემართება ღმერთო ჩემო ისეო რომ ახლა ჩვენ პირველ ადგილას ვართ და მე-20 საუკუნეში ასეთი რამ სამწუხაროდ ეს მართლაც ახდა. მაგრამ ეხლა იცით რა არის, ჩვენ ყოველთვის ვაბრალებთ სხვას, მაგრამ მე ისევ როგორც ისტორიკოსი გაგახსენებთ, ნუ ეხლა ძალიან მსოფლიო ისტორიაში რო არ წავიდეთ, თუნდაც საქართველოს ისტორიიდან ძალიან მძიმე მდგომარეობა ჰქონდა ფარნავაზ მეფეს, ძალიან მძიმე მდგომარეობა ჰქონდა გორგასალს, ძალიან მძიმე მდგომარეობა ჰქონდა ბაგრატ მესამეს, დავით აღმაშენებელს, გიორგი ბრწყინვალეს, ალექსანდრე დიდს და სხვა და სხვა. მათ გარემოს სადმი შეგუებაზე თანხმობა კი არ განაცხადეს. პირიქით ეს გარემო შეისწავლეს, გააკეთეს დასკვნები და შექმნეს ის საამაყო და დიადი ქართული კულტურა, ქართული სახელმწიფო, რომელითაც ჩვენ დღესაც ვამაყობთ. მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებთ? ამიტომ ვთქვი მე, რომ იდეოლოგია. თუ ჩვენ მომავალი თაობა არ აღვზარდეთ, ეს დეველოპერი რომ ამდეს ბედავს. რა არის სახელმწიფო? წეღან ჩვენ კერძო საუბარს მოგახსენეთ. სახელმწიფო არის მიწა-წყალს პლუს ხალხი. თუ მიწა-წყალი ჩემი აღარ იქნება, თან ის მიწა-წყალი, რომელიც ისედაც რუსეთისაგან ოკუპირებულია, სამაშაბლო, ნუ ცხინვალის რეგიონი, აფხაზეთი, ასევე გვაქვს ძალიან მძიმე დემოგრაფიული რეგიონები, ეხლა რო არ დავასახელოთ, ესეც სწორედ იმის მანიშნებელი, რომ თავის დროზე შახ-აბასმა ქვემო ქართლში ჩამოასახლა აყარა ქართველები, ქვემო ქართლში აყარა ქართველები საინგილოდან და იქ ჩამოასახლა თავისი მოძმე თურქმანული ტომები და ხოლო პასკევიჩმა აყარა ქართველები სამცხე-ჯავახეთიდან და მივიღეთ ორი დღესაც კი მძიმე დემოგრაფიული რეგიონი საქართველოში. ესე იგი ჩვენ არ ვიცი კიდევ თუ გჭირდება სხვა მძიმე დემოგრაფიული რეგიონები, მე მგონი დამაფიქრებელია ისედაც ჩვენ გვაქვს სხვადასხვა კუნძულები, როგორც კახეთში, ასევე ქართლში, სადაც არაქართული მოსახლეობა საკმაოდ ჭარბად არის. ჩვენ არ ვაცხადებთ, იცით რა არის ახლა თანამედროვე ქართველი და მით უმეტეს ადამიანი, რომელიც ჩვენ ახლა თითქმის სტუდენტობიდანვე ეროვნულ მოძრაობაში ვიყავით ჩართული, მეტნაკლებად ისე აქტიურად არა, როგორც ვთქვათ, სხვა გამოჩენილი პოლიტიკური მოღვაწეები, მაგრამ მეტნაკლებად ჩართული ვიყავით დაწყებული ქართული ენის დღიდან, გამოსვლებიდან დღემდე რაღაცა ვცდილობთ ჩვენი აზრი გამოვთქვათ და ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ. ერთს ვიტყვი, რომ ჩვენ ვიცით, რომ სამყარო შექმნა უფალმა და უფალს არ შეუქმნია ერები, უფალმა შექმნა ადამიანი. და რომ ყველა ადამიანი თანასწორია და უნდა იყოს ერთმანეთის წინ. მაგრამ რა კი მერე შეიქმნა რასები, შეიქმნა რელიგია, შეიქმნა ხალხები, ერები, ჩვენ როგორც ქართველი ერის წარმოადგენლები განვიცდით, როგორც ჩვენი ოჯახების წარმოადგენლები, ჩვენ ოჯახებზე ზრუნავთ, საქართველო არის ჩვენი დიდი ოჯახი და ქართველი ერი არის ჩვენ. თუ საქართველოში ქართველი არ იქნება, მაშინ ქართული კულტურა როგორ იქნება? ეს იქნება ყოფილი საქართველო, რომელზეც იცხოვრებს, რა თქმა უნდა, უცხო ერების წარმოადგენლები, კი ბატონო, თუ უფალი ესე გადაწყვეტს. აი ეს კლიმატი გვაქვს არაჩვეულებრივი, ბუნება და თუ უფალი ესე გადაწყვეტს, რა თქმა უნდა, ისინი იცხოვრებენ და ჩვენ უარს ვიტყვით, მაგრამ უარს ვიტყვით რა, ნუ ჩვენი უძლურებიდან გამომდინარე და არა ჩვენი აქტიური მოღვაწეობიდან გამომდინარე. თანაც ჩვენ არასოდეს დააკვირდით ჩვენს პოლიტოლოგებს, არავინ არასოდეს არ აცხადებს. ბოლო ხანებში კი წამოვიდა სხვა ძალიან ცნობილი პოლიტოლოგებისაგან, რომ ჩვენ ვართ ისლამური სამყაროს ბოდიში ოკეანეში. და ისევ ერეკლე მეორე, ახლა მე ბოდიში ერეკლე მეორეზე დიდი ქართველი ვარ, ერეკლე მეორეზე მოაზროვნე, უკეთესი მოაზროვნე ვარ, ან მის ოჯახზე? რატომ აირჩია რუსეთი? როგორც სტალინი აცხადებდა, რუსეთი იყო ნაკლები ბოროტება ისლამურ სამყაროსთან, იმიტომ ერეკლეს გამოცდილი ჰქონდა როგორც სპარსული უღელი, ასევე გამოცდილი ჰქონდა თურქული სამყაროს ურთიერთობა ქართულ ფასეულობებთან, ქართულ სამყაროსთან და ეს ყველაფერი გაითვალისწინა და გამოჩნდა კიდევაც, რომ ერეკლეს ეს ნაბიჯი ჩვენთვის კარგი იყო. ამიტომ კიდე მე ბოდიში ძალიან გამეგრძელდა, მაგრამ ერთს ვიტყოდი, იდეოლოგიაში გვჭირდება მთავარი რამ, რომ ჩვენ მომავალი თაობა დაკარგული გვყავს ამ ლიბერალური აღზრდის გამო. რატომ მოიყვანეს ის სააკაშვილი, რომელიც სათამაშო თოჯინა იყო, რა თქმა უნდა, იმ დიდი მსოფლიო ძალების ხელში და ყველა ის ამოცანა შეასრულებინეს. შევარდნაძეს შედარებით ვერ შეასრულებინეს, მოიცილეს შევარდნაძე, მოიყვანეს სააკაშვილი. და ყველაფერი დაირღვა. დაირღვა სულიერება, დაირღვა ჩვენი პოლიტიკური მთლიანობა. ვინ გაყიდა აფხაზეთი რეალურად? ვინ გაყიდა? ვის მერე აღიარეს აფხაზეთი, ვის მერე აღიარეს სამაჩაბლო და კიდევ რა ვიცი, დავით გარეზე რომ პრეტენზია აქვს აზერბაიჯანს, ვის მერე აქვს პრეტენზია? ჩვენ ასეთნაირად საზოგადოებრივი აზრი არის გადავლილი პრაქტიკულად საზოგადოება დღეს არ გვყავს, იმიტომ არ გვყავს, რომ საზოგადოებრივი აზრი არ დომინირებს და სამწუხაროდ მთავრობა იღებს ისეთ გადაწყვეტილებებს ხალხის ზურგს უკან, რომელიც დამანგრეველია და დამღუპელია ერისთვის. აი მოგეხსენებათ ეს არაბული სოფელის და დასახლების თუ კონგლომერატის მშენებლობა თბილისთან ახლოს, გინდა ბათუმთან ახლოს. გასაგებია ინვესტიციები კარგია, გვესმის რომ ფულის შემოსვლა კარგია, მაგრამ როცა ამას მოყვება და ეს ხდება რაღაცა დაფარული ხელშეკრულების საფუძველზე, როდესაც ხალხისთვის უცნობია რეალურად რაზე არის ხელი მოწერილი და ამ ბინებში აი ამ ტერიტორიას დაიკავებს, რა თქმა უნდა, ალბათ ის, ვინც ამას ააშენებს და ისინი აშენებენ და ისინი ფლობენ ინვესტიციებს და კანონმდებლურად ჩვენ რამდენადაც ვიცით, რომ რაღაცა მიზერია არის საქართველოს მთავრობის მონაწილეობა იქ, რა თქმა უნდა, არაბები ჩამოასახლებენ არაბებს, რა თქმა უნდა, ვის ჩამოასახლებენ, ხო? ეხლა იმებს არ ჩამოასახლებენ ესკიმოსებს და თქვათ მარსიანებს. ბატონო გიორგი, ერთსად ხო არ მექნება, მხოლოდ არაბებზე არ უნდა იყოს. არავის არის დასახლება. რა თქმა უნდა. ჩვენ ეს ეხლა ესეთი მძიმე დემოგრაფიული მდგომარეობა გვაქვს. დღეს არაბები ქვია, ხო? ხვალ შეიძლება გითხრან ჩინელები. რა თქმა უნდა, ინდოელები. ჩინეთიც მოინდომებს. არავით არ ჩინელი მილიარდერები ვერ მოინდომებენ, თქვათ იყიდონ რაჭის რეგიონი და იქ გააკეთონ დასახლება, თქვათ. ინდუსი მილიარდერები რა არ ყავთ ინდუსებს მილიარდერები, რომ სარფიან, ესე იგი მაგიდის ქვეშა გარიგებას დადებენ საქართველოს მთავრობასთან და ეხლა ინდუსები მოიგებენ ამ რატო ისრაელი არ ყიდის თავის მიწებს, მეგობრებო? რატო ისრაელი ასეთი ბრძენი ერი, თქვათ, მოგება იქაც უნდათ და მოგებაზე დახარბებული რა იქაური მთავრობა არ არის ისრაელის ნეტანიაჰუს მთავრობა. რატო არ ყიდის იმ თავის წმინდა მიწებს? მოდი ერთი კითხვა დავსვათ. რატო არ ყიდიან სომხები, ჩვენი მეზობელი სომხები? ძალიან მაგარი პატრიოტები არიან თავის ქვეყნის. რა არ შეუძლიათ, რომ არაბები შეიხები ისინი შემოუსვან და უზარმაზარი ინვესტიციები შემოიტანონ? რატო არ აკეთებენ ამას? იმიტომ არ აკეთებენ, რომ თავის, ესე იგი, სამშობლოს უფრთხილდებიან. და აქედან გამომდინარე მე ასეთი რაღაცა მიკვის, რომ ინვესტიციები კარგია, როდესაც წარმოებები იქნება, ამის დეფიციტი გვაქვს პრაქტიკულად, შედით სუპერმარკეტებში, ქართული ნაწარმი არ დევს. შემოიყვანეთ ინვესტიციები წარმოებაში, ჩაიდოს ნებისმიერი წარმოების შექმნა შეიძლება, დამწყებული ქიმიური მრეწველობიდან, ნავთობწარმოებიდან, ბენზინის წარმოება, რა ვიცი, ნებისმიერ დარგში კვების მრეწველობის წარმოება, სოფლის მეურნეობა, მსუბუქი მრეწველობა, შემოიტანეთ ინვესტიციები და იმპორტ ჩანაცვლება, რაც ადრე ბრძანეთ. გააკეთეთ იმპორტის ჩანაცვლება და დაასაქმეთ ახალგაზრდობა და ვინ წავა ამაზე? მანდ მაინც აი ამ კუთხით უნდა შემოვიდეს, რომ კორპუსები, სახლები და სასტუმროები აშენდეს და იმ სასტუმროებში მერე გარემები მოეწყოს და როგორც ხდება ეხლა დუბაიში რა არის? დუბაის სეგმენტის გამოტანა უნდა. რა არის დუბაიში, ხო? განუწყვეტლივ შენდება ეს სახლები, სასტუმროები, საოროსკიპოებად მთელი დუბაი. ვინც ჩადის ეხლა ქართველი იქ, რა თქმა უნდა, საოროსკიპოებად არის გადაქცეული მერე ამ არაბების მიერ და. მსოფლიო ფული ირეცხება, ეს შავი ფული ირეცხება იქ და აქაც ალბათ ეს მსოფლიო ფული შემოვა და გაირეცხება. ჩადევით მეგობრებო, თუ ასეთი პატრიოტები ხართ და თუ გინდათ ინვესტიციები სოფლის მეურნეობის საწარმოების გადამუშავებაში, მძიმე მრეწველობაში, თუნდაც მძიმე მრეწველობა არ არის, ავტომშენებლობა არ უნდა ქონდეს საქართველოს, ნავთობგადამამუშავებელი, ჩვენ რო ვამბობთ, რომ ნავთობი გადის და კაცმა არ იცის რამდენი ნავთობი გადის. გადაგვემუშავებინა აქ საქართველოში და ეს ქიმიური მრეწველობის საფუძველი იქნებოდა ერთი გადამამუშავებელი საწარმო ქიმიური მრეწველობის საფუძველთა საფუძველი გახდებოდა და უამრავი წარმოება მის ბაზაზე შეიქმნებოდა. რატო არ გვინდა ეს? მაგრამ ეს იაფი გზაა, ეს არის მაგიდის ქვეშა გარიგების ყველაზე ადვილი გზა. აქ მე დარწმუნებულია ძალიან დიდი ფული დარჩება ადგილობრივ მაფიას, ოფიციალურს და არაოფიციალურს და ამიტომ აწყობთ ეს, ხო? მაგრამ თქვენ და ლოცვილობო ქართველები არა ყავთ, ნუ თუ შვილები არა ყავთ, ნუ თუ ქართული გვარები არა ყავთ. არც ერთი სომეხი ამას არ გააკეთებს, არც ერთი ებრაელი თავის წმინდა მიწას არ გაყიდის, ხახნო? აი უბრალოდ იმაზე კი არ არის, აი ზოგიერთი კონსერვატულ ფლანგზე მყოფი ჩვენი მეგობარიც გადაიბირეს რა, არ ვიცი როგორ გადაიბირეს, როგორ მოხიბლეს, რომ ხალხი იძახის, რომ მე რა შემოვიდეს ჩაიარონ მეგობრებო, ამ გეი პარადმა ჩაიაროს, იგივე გეი პარადია. იგივე გეი პარადია, ასეთი ინვესტიციების შემოსვლა. გეი პარადზე ნაკლები არ არის ესა. ჩავატაროთ ეს ფინანსები და ესე იგი ამ ფინანსების მონები გახვდეთ მე და აქ რო არაბები იყიდიან და აშენებენ და აქ რო ჩამოვა ერთი 200 000 არაბი, ხო? იმათ ვეღარ გაიყვანთ. აბა ვნახოთ ერთი რისი გამყვანები ხართ. ეხლა აქ რო დარბიან მოტოციკლეტებით პაკისტანელები, აი ბაცნობა ასე ვთქვათ, ბავშვები. აბა გაიყვანეთ ერთი თუ მაგრები ხართ. და იმ 100 000 არაბს თუ მოერევით, მერე კიდე რო შემოვლენ დიდრები, მილიონრები, მილიარდელები და 1000 კავშირებით და 1000 მაფიებით. გაყვავს ეს ირანელები, მე რო ვიძახი მასტურიზმი შემოვიდაო, მასტურიზმი აქ რო ცხოვრობენ მერე ემიგრანტებად რო რჩებიან, ხახნო, თავს რითი ირჩევენ? თქვენ გონიათ რომ მარტო იმ დისტრიბუტორობით და იმით ირჩენენ და მარტო ჩვენ ახალგაზრდობას ართმევენ იმ სამუშაოს. მარტო მაგით შემოიფლანგელებიან? ნარკობიზნესი რო არის გაჩაღებული და 1000 ბიო და 1000 მცენარე და 1000 ქიმიკატი რო შემოაქვთ და გადით დიდი ღომში იქ ვცხოვრობ მე და დიდი ღომში ესე იგი ციცინათელებივით დადიან და ბუჩქებში ეძებენ ეს ჩვენი ქართველი ახალგაზრდები მათ მიერვე დადებულ აი ამ უცხოური ტურისტების და ვითომ ემიგრანტების მიერ დადებულ ნარკოტიკებს. ნუ ინტერნეტის საშუალებით როგორ ხდება ეს არა? და რამდენი ჩემთვა წინ ჩვენ ქუჩაზე დაიჭირეს ირანელები, აი ეს არც ქართული იციან, არც რუსული, არც ინგლისური, მგონი ირანულაც ვერ ლაპარაკობენ. კრიმინალები საიდან გამოქცეული ხალხი ესა და ესე იგი ასე გაუფილტრავთ. მეგობრებო, მე მგონია აი მთავრობას მივმართავ, მე ხო ხართ პატრიოტები, ეხლა პარლამენტარებს მივმართავ, კარგით ეს ჩინოვნიკები თქვათ რაღაც ატკატებში ზიან და ჩუმად არიან, მაგრამ პარლამენტში ხო ხართ დალოცვილებო. ოცნების წევრები ხო არიან, რომლებიც პატრიოტობაზე თავძებს და 80% ხო არის დაკომპლექტებული პარლამენტარები მათ მიერ, ხო? ძალიან გთხოვთ რა, ესე იგი, გაიხსენეთ რომ ქართველები ხართ, გაიხსენეთ რომ ქართული გვარები ხართ და სასწრაფოდ, ესე იგი, მუხლ ჩაუხრელად დაიწყეთ საკანონმდებლო მუშაობა. ჯერ ეს ერთი საზოგადოებას შევხვდით, რატო ხართ ასე მიმალულები, დამალულები, რად გინდათ ეს მურვანყრუობა? პარტიის ლიდერებს ვერ შეხვდები. აი ჩვენ ვართ ქართული არასამთავრობო მამულიშვილები. ძალიან მინდა რომ ქოცების ლიდერებს შევხვდეთ და დაგვიბარეთ, დაგვირეკეთ. აგერ დავტოვებთ ტელეფონებს. მოვალთ ჩვენ სამეგობროს მოვიყვანთ და კორექტულად ვილაპარაკოთ ყოველგვარი ჩხუბის გარეშე. ერთ ნავში ჟრივართ, ხო? ჩვენი სამშობლო არის საქართველო. დავждეთ და აი ეს პრობლემები განვიხილოთ. ის ხელშეკრულებაც გამოაჩინეთ, რა ხელშეკრულებითაც შემოდის ეს ხალხი, რატომ მალავთ, რატო არის იქ გასაიდუმლებული პუნქტები საკუთარ სამშობლოს, საკუთარ დედას და მამას, როგორ უნდა გაუსაიდუმლო შენ ხელშეკრულება, ხო? საკუთარ შვილებს უსაიდუმლებთ ამ ხელშეკრულებას, გასაგებია რომ ვთქვათ ვიღაცა დიდ ფულს აკეთებს, მაგრამ რა, ფულის კეთებას ზომაც ვიცით და წონაც ვიცით, ხახნო, ყველა მორალს ხო არ უნდა გადავიდეთ, არა? და მე ასე ვფიქრობ, რომ აი არის ანალოგები, არ გვინდა ველოსიპედის გამოგადება, არის აგერ უნგრეთი, ნახეთ ორბანთან ჩადით, ნახეთ ეს კანონმდებლობა როგორ არის. იქაც შემოდის ინვესტიციები, როგორი წესით მიდიან. უნგრეთში ჩავიდნენ, კაი, ისრაელს თავი არა აქვთ მაგის თავი, რომ ისრაელს ელაპარაკო. უნგრეთში ჩადით რა. იხვეცება ეს კაცი, ჩამოდით და ჩვენთან ერთად გადაარჩინეთ თქვენი სამშობლო. აი ორბანი ორი ხელით იბრძვის, ერთი ხელით ებრძვის ქვეყნის შიგნით ლიბერალიზმს, მეორე ხელით ებრძვის გლობალიზმს. აი ასეთ შემოტევებს ებრძვის და ნახეთ როგორ არის ტურიზმი, როგორ არის დაბალანსებული, როგორ არის მშენებლობა დაბალანსებული, როგორ არის სწორედ ეს როგორ იცავენ აი ამ შემოსულ ემიგრანტებს და მათ ესე იგი იგივე იმ პაკისტანელებისგან, ინდუსებისგან აი ამ შემოსევა. მილიარდ ნახევარი ინდუსი აქედან გაწובה, მილიარდი ჩინელი იქიდან, 100 მილიონი სპარსი აქედან და 100 მილიონი თურქი აქედან, ხო? რაღაცნაირად ხო უნდა დავიცვათ ჩვენი სამშობლო, მართლა ის ხო არ არის რაღაცა. ბატონო გიგა, რას დაამატებთ? მე ეს დავამატებ რა, მეგობრებო, რომ ერთი რაღაცა არის რა და ყველას დაავიწყდა ეს ქართველი ხალხი არჩევნებზე რო ახსენდებათ. პირდაპირ მიმართავ მთავრობას, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი აზრი რა და ჩვენი აზრი უნდა გაითვალისწინოთ ესე ქაოტურად ვიღაცა რაღაცას რო გადაწყვიტავს, არ შეიძლება გადაწყვეტა. ჩვენ უნდა შეგვეკითხონ, ჩვენ ვართ ქართველები, ჩემი შვილები არის თქვენი მომავალიც და ჩემი საქართველოს მომავალიც და მე ჩემი შვილების უნდა ვიცოდე რომ ხვალ ზეგ სად გაიზრდებიან. ამიტომ უფლება არავის არ გაქვთ, როგორც ჩვენმა პატრიარქმა თქვა, არაფრის გაყიდვის უფლება, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი. ეს ჩემი არის და ჩემი შვილების არის და ჩემი შვილის შვილების არის და თქვენ რა უფლება გაქვთ, ვინა ხართ, რას წარმოადგენთ რა? განიხილეთ ჩვენთან ერთად. გაჩუქა ვიღაცა ამ დაგიტოვეთ, განიხილეთ, მოდით დაგველაპარაკეთ, კაცო. ესე როგორ ეს მინდა, ესე მინდა, ესე ვინც ამის წინააღმდეგი, ყველა არის თურმე ვიღაც აგენტი. რა შუაში აგენტი? კითხეთ რამე? ესე არ შეიძლება რა და ესე ვერ გააკეთებთ, იმიტომ რომ აქ ცუდი ამბები მოხდება. ცუდი ამბები მოხდება ჯერ ის უბედურებას მოიტანენ ისინი, ვინც არიან ჩამოსულები და მერე კიდე მოხდება ის, რომ ჩვენ ქართველები ცოტა სხვანაირები ვართ რა. ჩვენ ბახტრიონიც მოგვიწყია და ბევრი რაღაცა მოგვიწყია კიდე. ბატონო გიგა, ნამდვილად აი მთავრობას მოუწოდებთ კონსტრუქციისკენ და გამოდით დაველაპარაკოთ, ყავთ მინისტრები, შეხვდით საზოგადოებას. არა, საზოგადოება ქართულ შეხვდით. კარგით, ლიბერალებს არ აინტერესებთ და ლიბერალებმა დიდი ხანია სამშობლო გაყიდეს 31 ჩვენ ვიცით ესა ხო, მაგრამ ქართული ეროვნული არასამთავრობოები არსებობს ერთი 50-60 ჩვენ ვიცნობთ, მათ სხვადასხვა არასამთავრობოები. ქართული ეროვნული პარტიები არსებობს. პიროვნებები არის, კაცო, ხალხი არის. მხატვრები არსებობს, მწერლები, პოეტები, საზოგადო მოღვაწეები, მშრომელები დავჯდეთ და ვილაპარაკოთ. თვითონ გაქვთ მშვენიერი ინსტრუმენტი, ხო? გაქვთ ეს ქოცების პარტია, რა ქვია, რა დასახელებაა. შეხვდით ოფისი გაქვთ ბრწყინვალე, ხო? ესე იგი, ვერტფრენი, ორი ვერტფრენი დაჯდება, მე მგონია, მაგათი ხელა უზარმაზარი ფართობია. დაგვიძახეთ, შევხვდებით, მოვალთ მასმედიის წინაშე ვისაუბროთ, რა ინვესტიცია შემოდის, როგორ გვემუქრება, იქნება, არ ვიცი. მტკვანები ვართ და ცუდად ვფიქრობ. რაზეა ლაპარაკი და საზოგადოების წინაშე იყავით ანგარიშვალდებული და არ შეიძლება ესე საზოგადოების ზურგს უკან აი ამ დიდი პროექტების გაკეთება. ესა და ეს ელემენტარული ყველა ქვეყანაში ამას იტყვის ყველა ნორმალური საზოგადოება. მით უმეტეს ჩვენი მამულიშვილები მოუწოდებს ყველა ქართულ არასამთავრობოს, ყველა ქართულ პარტიას და ყველა ქართველ პატრიოტს, რომ მოვიდეს დადგეს იმ არაჩვეულებრივ მიტინგზე, რომელსაც ბატონი დავითი და ირმა დღეს თაობენ და აი ეს არ არის, ეს არის კონსტრუქციული მიტინგი, ეს არის სიყვარულის მიტინგი და ეს აღშფოთების მიტინგიც არის, ხო მე ასე ვფიქრობ, თავისთავად, აბა რა, ამას კიდე მოყვება სხვა. ქართველები ვართ და ჩვენ სამშობლოს რას უპირებთ? უბრალოდ გვითხარით ხალხნო რა. არ შეიძლება ეს ტელევიზიის საშუალებით, დისკუსიის საშუალებით, აი დიდი დარბაზი გავაკეთოთ საზოგადოებრივი დარბაზი და ვისაუბროთ ყველამ სიყვარულით, მეგობრობით, გულითადად ერთმანეთში შურგახსნილად, რომ რას უპირებთ ამ ჩვენ ქვეყანას. აი ეს არის მეგობრებო, უკვე ჩვენ 3 წუთი დაგვრჩა. ამოიწურა დრო, მაგრამ ჩვენი გადაცემა მე ძალიან სურვილი გვაქვს, რომ გაგრძელდება წმინდა ილია მართლის გზით, მოწოდება ასეთი არის, რომ ქართველობო ვიაროთ წმინდა ილია მართლის გზით. რა სიტყვით ბატონო ვაჟა? ხო, მე ეხლა ცოტა საზოგადოებაში ძალიან ისეთი მძაფრი რეაქცია ეგრეთ წოდებული არაბული ქალაქისადმი, ჩვენ რომ დავაფიქსირეთ, არა მარტო არაბული, საერთოდ არ გვინდა არავისი რა. და თან ეხლა ჩვენ არ ვაიგივებთ, ეხლა კაცმა რომელმაც გაყიდა აფხაზეთის სამაჩაბლო გარეჯი, არ გაიგივებთ ნაცებთან, მაგრამ ბოდიში ჩვენ გვჭირდება ჩვენი სამშობლოს დაცვა, ჩვენი მიწა-წყლის დაცვა და მიწა-წყალის გარეშე, გაყიდვის გარეშე იქნებ მოგვარდეს ეს საკითხები, რომ მიწა-წყალი დარჩეს საქართველოს, ის ქონებაც დარჩეს და მეტი მოგება წაიღოს იმ არაბი იქნება, ჩინელი იქნება თუ რაღაც, მაგრამ შენობას და მიწას პერსპექტივას ჩვენ ერთი ბეწო ქვეყანა გადაგვარჩა. აი ბატონო ვაჟა. და ისე ერთ წამსაც დავამატებ. რატომ? ჩვენ რაკი ქრისტიანები ვართ, გთხოვთ 10 ცნებას გადახედეთ. უფალია ყველგან ზევითაც და დედამიწაზეც. და თუ მე შეიძლება თქვენდამი რაღაც მცდარი ნაბიჯი გადავდგა, მაგრამ მე უფლის წინაშე ვაგებ ჯერ პასუხს და მერე თქვენს წინაშე. ასევე თქვენც აგებთ პასუხს თქვენი მცდარი ნაბიჯებისა და გამო. დიახ, ჩვენ სხვათა შორის სხვადასხვა დროს ქოცების ამომრჩევლები ვიყავით, ბევრჯერ მხარი დავუჭირეთ მე პირადად და ვთხოვთ აი ამ ქოცების პარტიას, რომ შევხვდეთ, დავჯდეთ, დავილაპარაკოთ ჩვენ სამშობლოზე ღიად საზოგადოების წინაშე. არაფერი აქ არ არის გასაყოფი და მე ვფიქრობ, რომ გამოგვეხმაურებიან და რაღაცა კომუნიკაციაში შემოვლენ საკუთარ ხალხთან ჩვენი სახით. გმადლობთ ყურადღებისათვის. საყველა გუშინ წმინდა გიორგობა იყო, გილოცავთ, მაგვიანებად, მაგრამ მაინც გილოცავთ და რა ვიცი, წმინდა გიორგი შეგვეწიოს და დაიფაროს საქართველო. წმინდანთა დასი. ამინ. რაღაც დავესწრო.